კომიტეტი ბატონი ვახტანგ ხვალაძე, შემდეგ ქალბატონი ეკა ბესელია. მადლობთ. ეს კომიტეტმა განიხილა წარმოდგენილი კანონპროექტების პაკეტი. ამჯერად თქვენს ყურადღებას შევაჩერებ ამ პირველ კანონპროექტზე, საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონის შესატანთ ცვლილებებზე. და ის, რაც იყო წარმოდგენილი კომიტეტში, კომიტეტმა ჩათვალა არამხოლოდ მიზანშეწონილად, არამედ მიიჩნია, რომ ამის გაკეთება იქნება უაღრესად სასარგებლო ჩვენი მართლმსაჯულების სისტემის განვითარებისთვის. და საბოლოოდ სამართლიანი სასამართლო სისტემის შექმნისთვის, სასამართლო სისტემისა, რომელიც მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებებს. პრინციპებთან დაკავშირებით, პირველი მოსმენით კომიტეტის ხდომაზე განხილვისა შენიშვნები არ იყო გამოთქმული, ეს იყო გაზიარებული, თუმცა დღევანდელ ხდომაზე გამოითქვა რიგი შენიშვნებისა, რომელსაც მოხსენებელმა მოხსენებულმა ბრძანა, რომ ის იზიარებს ამ შენიშვნებს და შესაძლებელია ეს იქნეს გათვალისწინებული. აი ამის გამო მე მინდა ორ საკითხს მივაქციო თქვენი ყურადღებას. ერთი იმ საკითხს, რომელიც დასმული იყო ამდაგვარად, რომ მოსამართლეები, რომელთაც აქვთ, ასე ვთქვათ, 10 წლიანი სამოსამართლო პრაქტიკა, შესაძლებელია იმ სამწლიანი პერიოდი დანიშნის გარეშე პირდაპირ გამწესდნენ უვადოდ. ფიქრობ, რომ აქ სრულიად აუცილებელი იქნება კანონით ზუსტად განისაზღვროს, როგორ მოხდება კონკურსის პირობებში, კონკურსის გამოცხადების შემდეგ კონკურსატი მოსამართლეების წარსული სამოსამართლო საქმიანობის შეფასება. კანონპროექტის მიხედვით სამწლიანი პრობაციის ვადისთვის ეს არის განსაზრული, მე ვიტყოდი საკმაოდ მკაფიოდ, განსაზრულია, რომ სამჯერ ხდება მათი საქმიანობის შეფასება, განსაზრულია ასევე რამდენი საქმე შეფასდება მოსამართლის მიერ განხილული და ეს არის ყოველი შესაფასებელი პერიოდისთვის, ანუ იმ ერთწლიან პერიოდში არანაკლებ 5 განხილული საქმისა, რომლებიც ჩერჩებით პრინციპით შეირჩევა. ასეთივე კრიტერიუმი, ვფიქრობ, აუცილებელი იქნება გაკეთდეს მოსამართლის საქმიანობის შეფასებისაც, იმ მოსამართლისა, რომლებიც შეიძლება პირდაპირ უვადოდ გამწესდნენ სამწლიანი ვადის გარეშე. ეს ერთი. და მეორე, ქალბატონი მანანას წინადადებასთან დაკავშირებით. ამ საკითხს, თუ როგორ მოხდეს შეფასება, გარკვეული პერიოდების გასვლის შემდეგ. ბატონმა ალექსანდრემ ბრძანა, რომ შესაძლებელია ამაზე ვიფიქროთ და შემდგომ განვახორციელოთ ეს. მეც მინდა მხარი დავუჭირო ამ წინადადებას. წინადადებას, აი ასეთ მოსამართლეთა პერიოდულ შეფასებას, რომელიც არის ევროპის არაერთ ქვეყანაში მიღებული. ამის ასე უც ნაუცბადევა და მოკლე დროში, ერთ კვირაში ან ორ კვირაში ამის გაკეთება, ფიქრობ, რომ არ იქნება მიზანშეწონილი. ამას სჭირდება სერიოზული მუშაობა, რადგან უნდა ვიფიქროთ არამხოლოდ შეფასების პერიოდზე, რაც ადვილი გადასვედარებით, ადვილი გადასაწყვეტია, არამედ ვიფიქროთ შეფასების, თქვათ, კრიტერიუმებზეც, ამ შემთხვევაში რა უნდა შევაფასოთ და უნდა ვიფიქროთ იმაზეც, თუ რა სამართლებრივი შედეგი შეიძლება მოხდეს ასეთ შეფასებებს. ამიტომ კარგი იქნებოდა, თუ ჩვენ ამ საგაზაფხულო სესიის პერიოდში მოვასწრებდით, მოგვემზადებინა სათანადო კანონპროექტი და შემდგომ უკვე გაგვეხილა პარლამენტის სხდომაზე. მთლიანობაში ვიტყვი, რომ წარმოდგენილი პაკეტი კანონპროექტებისა და ამ შემთხვევაში ხედულობაში მოქვს არამხოლოდ ეს ერთი კონკრეტული კანონი, არამედ თამდევი კანონებიც, მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მართლმსაჯულების სისტემის დახვეწაში. მადლობთ. მადლობთ, ეკა ბესელია.